კითხვა ის მისი ჯანმრთელობის მდგომარეობის თაობაზე ძალიან ხშირად ფიქრობ ჩვენი ჯანდაცვის სისტემა სრულად მობილიზებულია იმისათვის რომ მის ჯანმრთელობას და მეტუმეტე სიცოცხლეს არ დაემუქროს რაიმე საფრთხე. ეგერთი საკითხია და მეორე ისიც ფაქტია რომ არათუ გადაჭარბებულია არამედ სააკაშვილის ფაქტორი ზოგადად სურთ რომ გამოიყენონ პოლიტიკური მიზნებისათვის დესტაბილიზაციისათვის, რაღაც რევოლუციური სცენარის განვითარებისათვის, რასაც არც პოლიტიკური, არც სამედიცინო თვალსაზრისით არანაირი საფუძველი არ გააჩნია. თუ სამაზარაშვილი შეიცვალებს, რა პოზიცია ექნება მართლობელის? არასწორი ექნება, იცით, ძალიან დიდია მისი დანაშაული რისკისაც გასამართლებულია და ზოგადად მისი ცხოვრების მანძილზე განსაკუთრებით იმ პერიოდში, როცა ხელისუფლების სათავეში იყო საკმაოდ დიდი ბოროტება დატოვა, რომელსაც გასაკვირველია გარკვეულწილად იზიარებს, რასაც გარკვეულწილად იზიარებს არა მარტო ქართული საზოგადოება, არამედ საერთაშორისო დონეზე ცნობილია. თქვენ კარგად მე სწორედ ეგავთვი, თქვენ კარგად იცით რომ აქციები გაიმართა, მაგრამ არანაირი არც მასობრიობა არ ქონია ამას და ეს არ არის იმით გამოწვეული რომ აქ ინფორმაცია არ აქვს ხალხს პირიქით. ინფორმაცია აქვთ, ესეთი ინფორმაცია არსებობს და ზუსტად იციან სააკაშვილის ბრჭყალებში დამსახურებები ქართველი ერის წინაშე და უამრავი ადამიანი, ოჯახი, რომელმაც განიცადა სადისტური მართველობა, რასაკვირველია არ დაუშვებს იმას, რომ აი ამ თემის ირგვლივ ეს პოლიტიკური გაერთიანება, ესეთი დესტაბილიზაციის მომხრე მომწყობი გაერთიანება, როგორმე წარმატებული იყოს, ეს არ მოხდება.